მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღეს შუა დღეს გამოქვეყნდა ერთი მანქანა და არა ჩვეულებრივი მანქანა ჩემთვის, არამედ ძალიან ისეთი განსაკუთრებული და ჩემი ცხოვრების თანმდევარი, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ შემიძლია თამამად ვთქვა, რომ სკოლის ასაკის შემდეგ სულ ეს მანქანა მყავს და რა მანქანა ეს ახლა ვინც იცის ვინც მე მიცნობს იმან ყველა მიცის, ეს არის E36. მოკლედ E36 ძალიან ბევრი მყოლია, კუპე, 4-კარიანი, მწვანე, ლურჯი, თეთრი, რა ვიცი, ისფერი, ყველა ძრავის მყოლია 1.6, 1.8, 2.0, 2.8, რა ვიცი, მოკლედ ყველანაირი და ძალიან მაბოდებს და მაფანატებს ამ მანქანაზე რა. შეიძლება ვიღაცისთვის უბრალოდ ნაგავი იყოს, არაფერს არ წარმოადგენდეს, მაგრამ ყველას ხომ გააქვთ რაღაცა თქვენი მანქანა იქნება თუ რაც იქნება, რაღაცა თქვენი, რა ვიცი, ისე სუსტი წერტილივით რა, ასე რომ ვთქვათ, რაც ძალიან გიყვართ და ძალიან მოგწონთ და ზუსტად ასე ვარ მე E36-ზე რა. ჯერ ერთი საერთოდ BMW მომწონს, მაინტერესებს, მიყვარს ყველანაირად რა, ყველაფერი, მაგრამ აი E36-ზე რაღაც მაფანატებს. და მოკლედ დღეს გამოქვეყნდა შუა დღეს ზუსტად E36. მე სულ დაყენებული მაქვს ტელეფონზე, რომ E36 რომ შემოვა, მე ვარ ასე არანორმალურივით, აი როგორც რადარი თვითფრინავს ეძებს, ის რა ქვია, მაგრამ შეიძლება ეხა ბევრს გონიათ რომ ვამეტებ, მაგრამ ასე არ არის რა, მართლა ვაფანატებ E36-ზე. და დღეს გამოქვეყნდა E36 ძალიან ახლოს, ჩემ ქალაქთან ძალიან ახლოს, დაახლოებით ასე 25 თუ 30 კილომეტრში. და გაჩვენებთ ეხლა რა მანქანა არის, მე რამდენჯერმე გაჩვენეთ თქვენ მანქანაზე როგორ მივდიოდით და რაღაც, მაგრამ ეხლა მოდით კიდევ უფრო რო ჩაგახედოთ ყველაფერში, გაჩვენებთ ეხლავე. აი აგერ ხედავთ, რომ E36 არის გამოქვეყნებული 1400 ევროში და ამ მანქანის ეხლა ყველაზე დიდი მინუსები უცებ რაც შეიძლება ადამიანს თვალში მოგხვდეს. სამწუხაროდ ეთყობა ეს კამერა ვერ გადმოსცემს. აქ რაღაც გასუფთად არ აჩვენებს, თუ ყოველ შემთხვევაში მე ასე ვხედავ. ყველაზე დიდი მინუსი არის, რომ 316 არის და 1.6-იანი ძრავი დევს ამ იმაში, რა ქვია, E36-ში. და მეორე კიდე დიდი მინუსი, რაც არის 282.000 აქვს გარბენი. ეს არის არანორმალურად დიდი გარბენი რა, არანორმალურად დიდი გარბენი, მაგრამ მე გეტყვით, რომ E36 ეხლა გერმანიაში, შეიძლება საქართველოში ფეხებზე კიდიათ და ყრია სადღაც, მაგრამ გერმანიაში უბრალოდ ვერ იშოვით რა დაბალფასში E36, თან ეს არის M პაკეტი. შევეცდები გავადიდოთ სურათები და ოდნავ მაინც რაღაც რო დაინახოთ. M პაკეტი არის ორიგინალი, გადაწყობილი და რაღაც არ არის. უკანა შიტოკით, წინა შიტოკით M-ის კანტები აქვს. ეს M პაკეტის დისკები, ესეც არაფერ დიდი დისკი არ არის, 16-იანებია, მაგრამ მაინც M პაკეტის არის. ესეც ის, რა ქვია, ქვედა ეს პაროგიც. ნუ მოკლედ ის არის რა, ორიგინალი M პაკეტია, გადანაწყობი და რაღაც არ არის. და შიგნითაც აი ეს M-ის ის M პაკეტის გამოსაწევი ისინი, სკამები ფეხებში რო გამოდის და ნახევრად ყავის სალონი ზუსტად ასეთი მყავდა, მე ზუსტად ასეთი ფერი შარშან და ძალიან ნანობ რო გავყიდე, იმიტომ რომ რა ვიცი რა, აი რაღაცამ გადამიტრიალდა თავში, გავყიდე უბრალოდ და დღემდე ნანობ რო ასეთი უტვინობა გავაკეთე და თან ძალიან მაგარი მანქანა იყო, იმ მანქანის სურათებს ჩაგიყრით იმაში. ამ ვიდეოს ბოლოში რა, რო დაათვალიეროთ. ნუ მოკლედ მეტი სურათი არა აქვს და რა პრობლემა აქვს ახლა ამ მანქანას? სულ ახალი ტექდათვალიერება აქვს, როგორც უწერია, 2 წელია გერმანიაში ტექდათვალიერება და სულ ახალი ტექდათვალიერება აქვს და ეთყობა როგორც გააკეთა ტექდათვალიერება, გაუსკდა რადიატორი და დაწვა პრაკლატკა და ეხლა ვერ დადის მანქანა გერმანიაში, ამას თვითონ, ვისაც არ აქვს თვითონ ამის გაკეთების ზურგი, ჩემ ფეხებს გააკეთებს პროფილაქტიკაში რა, ამ მანქანას რა ვიცი, აზრი არა აქვს რა უკვე რო რაღაცა გაუკეთო გერმანიაში პროფილაქტიკაში ასე ძრავი და რაღაც, იმიტომ რომ 1400 რო უდევს, ერთ 3000 გამოგართმევენ ამის იმაში, რა ქვია, რემონტში და რაღაცა სისულელე. 95-იანი არის და მოკლედ მივწერე, რომ 1000 ევროს გადაგიხდი მეთქი, იმიტომ რომ განადგურებულია რა ეს უკვე, всё მორჩა ძრავი, ძრავს დედა აქ ნატირები, იქ რადიატორი იქნება და ყველაფერი გამოსაცვლელი იქნება.
და რულის დაგლეჯილია და ყველაზე კიდე ცუდი რაც არის აი ჟანგები აქვს და რაღაც, მაგრამ როგორც გითხარით, გერმანიაში ვერ იპოვით ახლა უბრალოდ E36-ს ასე იოლად რა, მაშინ უნდა გადაიხადო ერთი 6-7 евро E36-ში და იმასაც ისიც არ იქნება ჩემს გემოზე და მაინც რაღაცები უნდა გავუკეთო. ხო და ძრავი კიდე რა იდება ამაში ახლა როგორ არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თავარია ჩემთვის უბრალოდ კუზაო ვიშოვო რა რაღაცა შემდეგ იმისგან რაღაცა გამოვიყვანო. იმიტომ რომ ჩვენ ამას მაგალითად რო ვიყიდო, სულ გადავაკეთებთ და დედას უტირებთ, ვაფშე სხვანაირად გავაკეთებთ ყველაფერს. იმიტომ რომ ის მანქანაც რომელიც მე ვიყიდე და რომელიც მყავდა შარშან, ის იყო ისე გამოაქვეყნეს რომ დასაშლელად იყიდება ნაწილებად მანქანაო და მე დაურეკე უბრალოდ საბუთები თუ გაქვს მეთქი, მივედით მე და მამაჩემი და წამოვიყვანეთ ეგრევე და შემდეგ დავესიეთ ორივე და დედაუტირეთ და მერე შედეგს გაჩვენებთ თუ რა გამოვიდა მანქანას სკამებიც კი არ ქონდა შიგნით ისეთ მდგომარეობაში იყო და აბიუკები და საერთოდ არაფერი არ ქონდა განადგურებული იყო რა და მანქანა ორ თვეში უკვე ტექდათვალიერება ქონდა გავლილი რაც არარეალური იყო მაგისთვის და დასაშლელი კი არა ძალიან მაგარი იყო მოკლედ შეაფასეთ თქვენ თვითონ რომ დავდებ სურათებს რა ბოლოს ამ ვიდეოს ბოლოს ეხლა ამან მითხრა რომ 7 საათზე მოდიო, მაგრამ მე ვერ ვისვენებ და ეხლა უკვე წასვლა მინდა და მოდით დავურეკოთ ერთი ამას. აბა რას გვეტყვის მაინც 1-2 კითხვა დაუსვათ. მე მაინც წავალ, მაგრამ მაინც შევეკითხოთ, რომ მე იმედი მაქვს რომ ამის დასადანკრატეები სადაც აიქ ლპება ვაფშე მთლიანად და დამპალი რო არ იქნება, იმიტომ რომ ტექდათვალიერებას მაშინ ვერ მიიღებდა. და რადგანაც ახალი ტექდათვალიერება აქვს, იმედი მაქვს, რომ ის ადგილები მთელი აქვს და უბრალოდ ეს გარეთა ჟანგებია. მოკლედ დავრეკოთ ახლა. Hallo. Ich rufe wegen BMW E36 an. Ich habe heute per E-Mail geschrieben. Ja, genau. Ja, ich wollte ein paar Fragen stellen. Also, ist der durchgerostet oder nicht? Weil die rostige Stelle sieht man schon auf den Bildern. Was war die Frage? Ich habe sie leider nicht so gut verstanden. Also, ist durchgerostet oder nicht? Von unten? Von unten, ich weiß nicht. Ich habe den von unten nicht gesehen, aber ich habe ganz mal TÜV gemacht. Da war es kein Problem. Okay. Aber ich weiß nicht, wie der von unten aussieht. Ich habe den noch nicht von unten gesehen. Ich habe das Auto erst seit Februar. Im Februar habe ich TÜV gemacht. Und das an den Radläufen hat er halt Rost. Und ja, so wie ich es halt reingeschrieben habe. Echt alles das, was man auf Bildern sieht. Okay. Halt am Schwello halt. Hat der keine Hagelschaden? Nee. Okay. Hagelschaden hat er nicht. Ja. Und Brieffahrzeugschein haben Sie beide? Brief habe ich, ja. Also ich habe Fahrzeugschein und Brief. Okay. Genau. Wann kann man anschauen? Also um 19 Uhr oder ich könnte auch in halbe Stunde kommen ungefähr oder in 40 Minuten. Ja, Sie können auch eine halbe Stunde kommen, wenn Sie wollen. Okay, dann fahre ich jetzt los, weil bis dunkel ist. Vielleicht könnte man normal anschauen. Kein Problem. Alles gut. Okay, dann bis später. Ciao. Bis gleich. Ciao, ciao. მოკლედ წავედით რა და დავათვალიეროთ E36. გვეუბნება რომ არ ვიციო ქვემოდან გამომპალია თუ არაო, მაგრამ ჩვენ ვიცით, მეგობრებო, ჩვენ E36-ია და რაც ქვია, რას არ დავათვალიერებს, უშევალ გულშიტაში გამოვალ ძრავში. წავედით. Короче, აქ ვარ მოსული და შეხედეთ ამის დედალად მთელი არა აქვს არც ერთი ადგილი. აი, ხელს ყოფშიგნით შედის სალონში, აი. სალონში შედის შიგნით ხელი ამის დედაც. უკან, ცხოვლის უკან შეხედეთ. აქაც გამომპალია.
და ტექდათვალიერება აქვს ახალი გერმანიაში, ნახეთ, აი. დამპალია დედა არ აყავს ქვემოთ. შენი დედაც შეხედეთ, სადაც პრუჟინა ზის, იქ გამოვარდება ეხა პრუჟინა ძირს. რა იმედით მოვდიოდი ამის დედაც, მე ვთქვი 36 ვიყო. აი. მოკლედ მეგობრებო, არ გამოდის რა არაფერი ამის დედავატირე, ვერ ვყიდულობთ ამას. როგორც სხვა მანქანებსაც რაღაც გათარსულივით არის ეს ისა რა. ამ წელს რაც დაიწყო მანქანების ყიდვა. მოკლედ აგერ დგას რა ეს მანქანა. მაგრამ არ გამოდის რა ფაქტიურად ამის ყიდვა, იმიტომ რომ ყველაფერი მაწყობს ახლა ამაში, მაგრამ პოლი არ არის რა, ეხლა დავდებ რა მაგ ვიდეოსაც შეხედავთ, ნახავთ. პოლი მანქანას აღარ აქვს, რა მთელი არ არის პოლი. გარედან ყველაფერი მაწყობს, უკან კრილო მაგარი ცუდი შეღებილია, ჟანგები აქვს გარედან, მაგრამ კიდია რა სადიპოვი, ეხლა უჟანგო 36 სადიპოვი რა პროსტა. შიგნით შავი ჭერით არის, ყველაფერი მაწყობს რა, აბსოლუტურად, მაგრამ პოლზე ერთი ადგილი რო იყოს, ხო? ეხლა ბნელა და ვერაფერს ვერ დაინახავთ, მაგრამ რაღაცა მაინც ხო უნდა ნახოთ რა ვიცი. სილუეტი მაინც რო აქვს 36-თან. თან ყველაზე ის რაც არის რა, საზიზღრობა და საშინელება. რო ეს ტყუილებით რო აქვს რა რაღაცა ტექდათვალიერება გაკეთებული, რაღაცა საბუთები აქვს ნაჩალი ჩარი და ისე გაუკეთეს ტექდათვალიერება, ვიღაცას ოფული მივეციო ჩემს მეგობარს და იმან გამიკეთავ მეგობარს კი არა. ეს თურქი იყო, არ იყო ის რა ქვია, გერმანელი და თურქებს ყველაფრის გაკეთება შეუძლიათ და ყველაფრის უფლება აქვთ, ასე რომ ვთქვათ. მოკლედ წავედით რა, სამწუხაროდ არ გამოვიდა აქედანაც არაფერი. პოლზე ხო ერთი რაღაცა რო იყოს, ერთი ხრელი, ერთი დირკა რო იყოს რა, სადღაც გამომპალი. კიდევ მესმის არ არის პრობლემა, ამოვჭრი რაღაცა და დავსვარკავ და რაღაც იმ ადგილს. მაგრამ პოლი ვაფშე რო არა აქვს, მანქანაზე მთლიანად გამომპალია. გაძვრები სადღაც პოლიდან ავტობანზე სკამით დარჩების იდენიაში. და ეგ ასეთი თან დანასვარკი არის რა, უკვე დანასვარკი არის. იმ ადგილას სადაც გამომპალია მძღოლის ქვემოთ და შემდეგ გერმეტიკებია გადასმული ეტყობა რა ის რა ხანგას ნასვარკი ადგილები და იმიტომ ეხა რო დალპა ასე რა. ასე რომ არ გამოვიდა ამის ყიდვა, 36-ის ყიდვა არც ისე იოლია მეგობრებო, მაგრამ გული საერთოდ არ დამწყვეტია რომ აქ მოვედი და რა დრო დავხარჯე ან რაღაცა საერთოდ არავითარ შემთხვევაში 36-ის გულიზე, 30-ის გულიზე და ასეთი ლეგენდარული მანქანების გამო ყველგან წავალ და დავათვალიერებ ღირს, იმიტომ რომ ის მანქანები ღირს ნამდვილად ამად და დათვალიერებად რა. მოკლედ მეტი რისი დამატება შეიძლება არაფერი. და თუ ვინმე ხართ კიდევ ასე, ვინც მე მიყურებთ ასეთი ფანები 36-ის, ასეთი 30-ების და ასეთი ლეგენდარული მოდელების ფანები, რა ვიცი, იმათმა იციან თუ რას განვიცდი ახლა მე და თუ რას ვფიქრობ და დანარჩენები ვინც ახლა მაგალითად ასეთი მანქანებით არაა დაინტერესებული, ის ფიქრობს ამ დამპალ მანქანას რას დასდევსო, მაგრამ ეს არის ლეგენდა მეგობრებო და არ მოკვდება ეს მანქანები და სამწუხაროდ 30-ის კვალს მიყვება 36-იც იმ ხრივ რომ სიდამპლის და ჟანგის ხრივ რა, 30-ს უკვე ესე პოლი აღარ აქვს მანქანებს და ესე ზუსტად იმ კვალს მიყვება სამწუხაროდ და ხედავთ რომ ცოცხალი თითქმის არც ერთი არაა დარჩენილი და მთელი პოლებით და რაღაც. ყოველ შემთხვევაში საქართველოში შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ჩვენთან ისეთ ზამთარი არ არის, მარილი იმდენი არ იყრება და აქ მანქანები მარილში დაცურავს, ის რა ქვია, იმდენი მარილი ყრია ზამთარში და შემდეგ მიდრეკილება თუ აქვს იმ მოდელს ჟანგისკენ იჟანგება უკვე. მოკლედ რა ვქნათ მეგობრებო, რაღაცას ვნახავთ მე კიდევ საინტერესოს და იმედია გაგვიმართლებს და ვიყიდით ახლა. ძალიან ბევრი ვიდეო გამოვიდა, არ ყიდვა, მაგრამ ეს საერთოდ სხვა რამე იყო, ვიღაცას არ აგერიოთ, იმიტომ რომ ეს არის სხვა მანქანა, ეს არის ძველი ლეგენდარული მანქანა, რომელიც გაქრება და არ იქნება რა და იმიტომაა გერმანიაში ყოველ დღე, ყოველ წუთას ამის ფასი იმატებს და მანქანები ქრება და ქრება, აღარ არის. ქუჩაში ძალიან მაგარი რაღაცა პორშეთი რომ მიდიოდეთ, ვიღაც არც კი გამოგხედავთ და მაგარი 36 და 30 რომ მიდიოდეს, ყველა ყურადღებას მიაქცევს მაგაში ავტომოყვარულები, ყველა დამეთანხმება და გერმანიაში ვინც ცხოვრობთ, ქართველები და ვინც ხვდებით თუ რას ვამბობ მე, ყველა დამეთანხმება მაგაში.
მოკლედ დაგემშვიდობებით მეგობრებო მომავალ შეხვედრამდე.